ჯერ არაშენებული ქალაქის განსაკუთრებული სტატუსი პრეზიდენტი ლაზიკასთვის საკონსტიტუციო ცვლილებებს და განსაკუთრებულ პირობებს ითხოვს. წინადადება პარლამენტში უკვე ინიცირებულია, შექმნილია კომისიაც, თუმცა კომისიის წევრებისთვისაც გაუგებარია, რას ითხოვს პრეზიდენტი ლაზიკასთვის. ქალაქი, რომელიც ჯერ არაშენებულა, მაგრამ მის განსაკუთრებულ სტატუსზე პარლამენტში მსჯელობა უკვე დაიწყო. ლაზიკას განსაკუთრებულობა კონსტიტუციით იქნება გამყარებული. პრეზიდენტის ეს ინიციატივა საპარლამენტო უმრავლესობის მიერ პარლამენტში უკვე ინიცირებულია. ახალი ქალაქის მშენებლობა იმისათვის, რომ ეს ქალაქი დამკვიდრდეს არა მხოლოდ საქართველოს რუკაზე, არამედ შავი ზღვის რეგიონის და მთლიანად სოფლიოს რუკაზე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია და მნიშვნელოვანია, რომ ამ ქალაქს ჰქონდეს სპეციალური რეგულაციები ეკონომიკური აქტივობის წახალისების თვალსაზრისით. ეკონომიკური შეღავათები, რომელზეც უმრავლესობა საუბრობს, გაუგებარია კონსტიტუციონალისტებისთვის, რადგან გარკვეული ფინანსური შეღავათების მიენიჭებისთვის კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა საჭირო არ არის. თუ გავიხსენებთ იმას, რომ სააკაშვილმა ლაზიკა თავის პირმშოდ გამოაცხადა და ამ პირმშოსთვის უაღრესად სასათბურე პირობების შექმნის სურვილი, შეიძლება გამოიხატოს იმაში, რომ იმდენად ფართო თვითმართველობის უფლებები მიეცეს ამ ქალაქს, რომელიც უტოლდება, თქვათ, პოლიტიკურ ავტონომიას. კონკრეტული კანონპროექტის სტატუსის შესახებ არ არსებობს. უკვე შექმნილია კომისია, რომელიც საბოლოო კანონპროექტზე იმჯელებს, თუმცა თავად კომისიის წევრებისთვისაც ამ ეტაპზე ბუნდოვანია, რა სახის სტატუსს ითხოვს ინიციატორი, ანუ პრეზიდენტი. რამდენად ჩვენ ვიცით, პრეზიდენტის სურვილია, რომ ჰქონდეს რაღაც განსაკუთრებული სტატუსი თვითმმართველობის და ამდენად უნდა შემოვიდეს კონსტიტუციაში ესეთი ცვლილება. ისეთი რაღაცა პოლიტიკური უფლებები მიანიჭოს ამ ქალაქს და ამ ქალაქს, რომ რეალურად ეს მოდის თქვა, კარგი ეფექტურად არ კონტროლდებოდეს ქართული იურისდიქციის მხრიდან. პრეზიდენტის ამ მუნდოვანი ინიციატივის შესახებ უფრო დეტალური ინფორმაცია შევლოდებიან როგორც კომისიაში, ასევე საკანონმდებლო ორგანოში.